ცოტა გადმოვაზრი. ტორტი სანამაა ოთხგონან გადამალული. სულ ნუ დალე ბიჭო. ცოტა მოვაკელე ბიჭო და სულ. ო, მადლობთ ლილი, მადლობთ. ლუიზას ხო არ დოურეგია ნუ გზარი, ა? კაი რა, დამანებე თავი ბიჭო, დამანებე. ჩემო დაია აქ მაქვს. დამანებე თავი. რა თავი დაგანებე? კაცი ხარ. ბიჭო, შენი სახლიდან რანაირად წამოვხდი. მე ახლა მოვლბი ამ სიმერეში თუ არა ემას დედას ხო მაგარ ვიცი ჩემო. მადლობ ლილი. სისხა თავი რა დედას. ამა უშე ნამცხვარი დაწყვიტებს ხარ. მადლობა დამიგო მირთვი. მადლობა. ეს კაია, საწებელი კაი ეზავია მირთვი. მე ბიჭო. მე პროსტო იმის ისი ხშირად თითოეული ერთაგან იცი. მესმის ავია. რა ვინც მონა მოკლიბოს უკვე ჩავშვა მანქანა და ავადგე დოლგავი ბაშონლა ღვიდი ჩემი საქმე. მართალი ხარ ნუ. რო მართალი არ ვიქნები. მართალი ხარ. მის დედამ უთხრა ნებისმიერ ერთანგანს კითხე თუ უხ, რა გინდა რო ქნა ბიჭო რა. არაფერი არ უნდა ქნა ძმაო, თურმე უნდა იყოს სირი, უნდა დასდე სახლივით, გაშლი ცოლი თავს და იქნები ძალიან მაგარი კაცი, გაიგე? მოგიტანს. ჭამე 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 კაცო ჭამე ჭამე. ლილიას ეს არის კენჩუპი შენ რო გააკეთე ხო? ხო, კაი რამეა ძმაო, კაი რამე, მთელი ზამთარი გავატარე. ნაცვალი. ეს ისხა.